თავებმა დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრები დააკავეს, რომელთაც საქართველოს 21 მოქალაქე მძევლად ჰყავდა თაყვანილი. ყველა მათგანი ზესტაფონიდანა. თურქეთში საქართველოს კონსულის ზაზა პატარიძის განცხადებით საქართველოს მოქალაქეები ქალაქ იჩკერიქში ერთ-ერთი სახლის სარდაფში ყავდა დამწყდეულები. ისინი დასაქმების პირობით მოტყუებით თურქეთში გადაიყვანეს და იარაღით ემუქრებოდნენ. თითოეულ მათგანს 2000 ამერიკულ დოლარს თხოვდნენ. ტრაფიკინგის ერთ-ერთი მსხვერპლი მობილური დაუკავშირდა თავის ნათესავებს და მათ დახმარებას სთხოვა. ქართველები თურქეთში ვინმე ლაშა ნავარელმა წაიყვანა და რომელიც შესახება სამართალ დამცავები ინფორმაციას არ ავრცელებენ. Საქართველოს თურქეთის საზღვარზე სარფში მხოლოდ თურქული დროშა ფრიალებს, ქართული დროშა უკვე რამდენიმე კვირაა საზღვარზე აღარ ჩანს. პასუხისმგებელი პირები კომენტარს არ აკეთებენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ თურქეთის დროშასთან ერთად საქართველოს დიდი დროშაც ეკიდა. პოლიცია, რომელიც თურქეთ საქართველოს საზღვარს იცავს, ამბობს, რომ საქართველოს დროშას მანქანა დაეჯახა. თავდაცვის სამინისტრო გორის სამხედრო ჰოსპიტალში ავღანეთში დაჭრილი ქართველი ჯარისკაცის გარდაცვალების შესახებ ოფიციალურ განცხადებას ავრცელებს. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს 1984 წელს დაბადებული კაპრალ გივი ფანცულაიას გარდაცვალების გამო და სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს. კაპრალი ფანცულაია ავღანეთში მოწინააღმდეგის ჭურვის აფეთქების შედეგად 2012 წლის იანვარში დაიჭრა. 3 მარტს კაპრალი საქართველოში გადმოიყვანეს, სადაც მის გადარჩენას 6 თვის განმავლობაში ცდილობდნენ. ექიმების თავდადებული მცდელობის მიუხედავად სამწუხაროდ გივი მამუკას ზე ფანცულაიას გადარჩენა ვერ მოხერხდა. დაგრძელვასთან დაკავშირებულ საჭირო ყველა ხარჯს თავდაცვის სამინისტრო დაფარავს, აღნიშნულია განცხადებაში. საგარეჯოს იზოლატორიდან დღეს 15 დღის წინ დაპატიმრებული ქართული ოცნების აქტივისტი კახა გოგიაშვილი გაათავისუფლეს. სამართალდამცავებმა ის კარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო დააპატიმრეს. როგორც კახა გოგიაშვილი ყვება, პატიმრობის განმავლობაში მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენდნენ. გოგიაშვილის ადვოკატის თედო კობახიძის განცხადებით, საჩივარი კარალეთში მომხდარ ფაქტსა და იზოლატორში განხორციელებულ ზეწოლაზე პროკურატურაში უკვე შეტანილია. გათავისუფლების შემდეგ გუშინ საღამოს გოგიაშვილი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. ძალიან დიდი ზეწოლა განხორციელდა და ჩემს მიმართ რახან ვიყავი მე ქართული ოცნების წევრი. მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ, ბიძინა ივანიშვილს უნდა შემეგინებინა, კახი კალაძის უნდა შემეგინებინა და ზვიადის ზვიადაურის უნდა შემეგინებინა. თუ ამას ობაში მე მათ შევაგინებდი და მივაყენებდი შეურაცხყოფას, 15 დღის განმავლობაში ვიქნებოდი მე უზრუნველყოფილი. საჭმელი არ მომაკლდებოდა, სასმელი არ მომაკლდებოდა, სიგარეტი საპირკეაში გასვლა, ტელეფონზე დამარეკინებდნენ, ხოლო ჩემგან უარის მიღების შემთხვევაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას ძალიან დიდ 24 საათის განმავლობაში. ჩვენ უკვე მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას კახა გოგიაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ კიდევ საჩივარი იყო შესული, ამის შემდეგ კიდევ მიემართა მეორე საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას, რადგან იყო განმეორებით უკვე ფიქარის ფაქტები საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გაბაშვილის მხრიდან. ფანო მერაბიშვილი თელავის რაიონის სოფელ კასისხევში სეტყვისგან დაზარალებულ გლეხებს შეხვდა. მერაბიშვილი მოსახლეობას დაპირდა, რომ განადგურებული ვენახისა და ხეხილის ბაღების აღდგენით ღონისძიებებში აკადემიკოსები ჩაერთვებიან. პრემიერის განცხადებით მალე სასუქის შეტანას დაიწყება. შეხვედრაზე ვანო მერაბიშვილმა დეტალურად ისაუბრა იმ ღონისძიებებზე, რომელსაც ხელისუფლება კახეთის სოფლებში ვაზის გადარჩენის მიზნით გეგმავს. თქვენ სოფლის მეურნეობის აკადემიის ხელმძღვანელობას აქამდე ასეთი პრაქტიკა იყო, რომ ცალკე თავისთვის იყო სოფლის მეურნეობის აკადემია და ცალკე იყო თავისთვის გლეხობა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველა რეგიონზე გადავანაწილოთ მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომლები და ყველა რეგიონში 3-4 აკადემიკოსი იყოს ადგილზე და ადგილზე აზერდეს რეკომენდაციას გლეხს, ქონდეს ამაზე დამატებითი ანაზღაურება, ღონისძიებები უნდა ჩატარდეს დამატებით, გამოკვება, მწვანე ოპერაციები, იმ წამოღებული ყორტების დანორმება უნდა მოხდეს, შერჩევა საუკეთესოების და მათის და განვითარებაზე და ფიქრი და ზრუნვა. აი ეს არის ყველაფერი ძირითად მიმართულებები, რამაც უნდა გამოასწოროს აღნიშნული ნარგავობა. პირდებიან, რა ვიცი, სასუქებს, რაღაცას, რომ გაძლიერდეს ვაზი და მივიღოთ უახლოეს პერიოდში ისევ ის პრეზიდენტი მოსავალი, რასაც ვიღებდით. აბა შეიძლება და რომ
Coaliția Cartul Iotnebis lideri, Vizina Ivanișului Mestis, municipalitatea Sopel, Iparis Mosahleba Șefta. Adică lobriu, Bihelis Plebis, Hrida nu ura trebuie să uce vie, nahal gazul doba Sopel, maso privatovis. Iparis Mosahleba, socialul, da infrastructurul, probleme bizgarda, misi sa cu trebuie să agit trița zuhept. Vizina Ivanișului Scansa de bit, Magantian, regiune, Scansa cu trebuie ura trebuie să cerdeba. Iparis Șehodraze, Cartul Iotnebis, lider Masahelis Plebo, Medis, Armad Genlebs, Mozoda, Mosahleba, Sat Gibarita, interes din Dasimatle, Sem Sahurun. Საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა, საერთოდ მიგდებული ვარ, წურს არ მიბერტყავენ. Სამაგიეროდ მესტიის ცენტრში ჩემო ბატონო რაში ის უზარმაზარი საშუალო და გაგიჟებული არიან მესტიელები. ვენი მედი აქვს სოფელი ფას. როგორმე ერთმანეთს მაძმას დააჯახონ? მართალია. დააპირისპირონ ერთმანეთს ერთი სოფლის ხალხი. აი ეს არის იდეოლოგია, აი ეს აი მას უნდა უთხრა თუ არის. Რომ ჩვენ ყველანი ამ ქვეყნის შვილები ვართ. ყველას უნდა გვეცხოვრებოდეს აქ პოზიცია თუ ოპოზიცია. ოპოზიციას როგორ პარტიასაც მცერთ და როგორ მაგალითსაც შევქმნით ჩვენ როდესაც მოვალთ, აი მასაც ვაჩვენებთ ჩვენ, რომ როგორ ღირსეულად მოეკიდებით ჩვენს ოპონენტს. მამა პაპური ჰა კოშკი რომ თავრობამ წაგართვას და უფლება არ აგაქვს ციგნით რაღაცა რომ გახსნა. უამრავი უდანაშაულო პატიმარია. იჭერენ ხალხს მხოლოდ იმიტომ რომ დააშინა დანარჩენის ხვენი. არც მევენ იმიტომ რომ წელში არ გამართოს და მაგარი არ იყოს. გამაგრებული და წელში გამართული კაცი არ უნდა. Unde da bici ai bolii romi, eu văd martor. Aia s-a politica, aia s-a ideologia, s-a cașulis. Teatrul Lucian în Nazala Davis Raion și îmi scovreb devni lepșehta. Cartul Iosne Bis Nazala Davis Raion este majoritar deputat obis candidat, copil tricotaș și fabrica și ceasa hlebul devni lepșa scovrebeli pirobe bita interesa. Lucian mai izulebit gada at glebulebs coaliții s-a arcev nu programa gas nu dar ce mi-am și camar jobis și îmi scovreb și s-a scovrebeli pirobe bisca om jobis se basta pirda. Შენობაში ასია, ჩვენ ვიყავით ბაგებში, ჩვენ ვიყავით გეზო და უკანონებენ, ეს არის რაღაცა არაჩვეულებრივი, რა უნდათ. Სავალალო პირობებში ცხოვრობს აქაური ამ მრჩეველი და მე მათ დავპირდი ვუთხარი რომ ამ საარჩევნო ბრძოლის პირობებში მე არანაირი სხვა ინტერესი არ მაქვს გარდა მათი ინტერესისა. Ჩვენ ვიმუშავეთ პრობლემატიკაზე, მოახდენთ მათ კატეგორიზაციას და ჩემი პირობა არის რომ თითოეული პრობლემა იქნება მოგვარებული, გადაჭრის გზები იქნება კონკრეტულად შეთავაზებული. ეს ეს ადამიანი შეხვდა დევნილებს. დევნილები ისეთი ხალხია, რომელსაც ყოველ ამ ადამიანს ჰქონდა თავის როზე ცხოვრება. Და დღეს არიან სიღატაკეში. 20 წელია სახელმწიფო ამათ არ დალაპარაკებია. Kutaisis parlamentis tin sazogadoebrevi solidarobis jgupma aktsia gamarta mat mshenebelobaze dasakmebulebis samushao pirobebi gaaprotestes. Aktsiis detalebze chveni korespondenti Mirian Gorgoze isaobrebs. Mirian konkretulad ras itkhoben aktsiis monatsileebi. Საინიციატივო ჯგუფ საზოგადოებრივი სოლიდარობის წევრებმა პარლამენტის წინ სოლიდარობის აქცია დილით გამართეს. აი ამ ფორმით მათ სოლიდარობა გამოუცხადეს პარლამენტში დასაქმებულ მუშებს და ზოგადად ყველა იმ ადამიანს, ვისაც მათი აზრით არასათანადო არა დამაკმაყოფილებელ პირობებში უწევთ მუშაობა. მუშა მონა არ არის, სწორედ ამ ლოზუნგით გამართა დღევანდელი სოლიდარობის აქცია და საზოგადოებრივი სოლიდარობის წევრები ფიქრობენ, რომ საქართველოში დღეს მოქმედი შრომის კოდექსი ყველა დასაქმებულ სწორედ მონურ პირობებში ამყოფებს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარები. Დაბერეთ ვაპროტესტებთ ჩვენ აქ დღეს იმას, რომ რეალურად ამ ადამიანებს არ აქვს რომით პირობები, არ აქვს დაზღვევა, არ აქვს რომით უსაფრთხოება, პრაქტიკულად რომით ექსპლუატაციის პირობებში იმყოფებიან და მოვიდით სოლიდარობის გამოსახატად საზოგადოებრივი სოლიდარობის ჯგუფი. ისეთი მშენებლობა როგორიცაა პარლამენტი და რომლითაც მთელი ქვეყანა ასე ვთქვათ ამაყობს და მთავარი მშენებლობა არ უნდა ხდებოდეს აქ მსგავსი შემთხვევები, მუშას არ უნდა დაუგვიანო ხელფასი ერთი თვით, ორი თვით და ჩვენი მიზანიც სწორედ ეს არის რომ დავანახოთ ხოთ მუშებს რო ისინი არ არიან მარტო. ეს მირიან გორგოზე იყო, რომელიც ქუთაისიდან საუბრობდა. პიაცა საკუთრების ხელყოფით ამ სახელწოდებით ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საგამოძიებო ფილმის პრეზენტაცია გამართა. ჟურნალისტური გამოძიების ავტორი ჯაბა ანანიძია. იურისტები ფილმში მოყვანილ ფაქტებს საკუთრების უფლების ხელყოფად აფასებენ. დაზარალებულ მესაკუთრეებს სამართლებრივ დახმარებას არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უწევს. ფილმის ჩვენებას ბათუმის მერიისა და საგრებულოს წარმომადგენლები არ დასწრებიან. მოხდა ჩემი ოჯახის ქონების ხელყოფა. ისე რომ არავის არ უნდა დანაშაულზე
პასუხი აგოს. თქვენ ვის აკისრებთ პასუხის მგებლობას? Pasuhis mgeblobas me makisreb merias. Qolas interesu fakti rats aghmochta aris is rom meri amobs rom dasakrebulots aseve rom es partebi romelis mokhalakebs unda gadaeetsa shemtkhovit gaeqida mas. Tuda chven aghmovachinet sajero registris masalebis ofitsialuri informatsiis mekhadvit es partebi ari khalak Batumis meriis sakutreba. Samtsokharot pasuhis gebeli piri chventus utsnobia vin daushva shetsdoma da konkretulad razia saubari ganimarta rom ragas dokumentebis gadatsema ar mokhta konkretulad sva departamentisatus ris gamots aukcionis tsesit trianad gasusta pia მათ შორის ის ფართები, რომლებიც მესაკუთრეებს უნდა გადასცემოდა. ლანჩხუდის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ველენჯაშვილის შესრულების დროს დაიღუპა უბედური შემთხვევა ლანჩხუდის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთში მოხდა. სოფელში საქონლის ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით ადგილობრივებმა პოლიცია გამოიძახეს ველენჯაშვილი პიკაპის ტიპის საპატრულო ავტომობილით სოფლის მიმართულებით წავიდა. რკინიგზაზე პოლიციელის ავტომობილს ელმა ვალი დაეჯახა თვითმკვლელების განცხადებით შეჯახების შედეგად პოლიციის ავტომობილი დაახლოებით 25 მეტრზე გადავარდა. ეს შემდეგაც ხევში გადაიჭიხა. ნოდარ ველენჯაშვილი ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების მისვლამდე გარდაიცვალა. ავტომობილიდან გარდაცვლილის გამოყვანა მხოლოდ სპეციალური ტექნიკის ჩარევის შემდეგ მოხერხდა. დაახლოებით 17:50 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მერე ამ სიგნალს მოყვა ხმა ორი რაღაცა. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაგვცა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და მარტო მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას პიკაპს. აქ ვიყავი და ხმა იყო ძალიან დიდი და რო გამოხვიდი უკვე ბუღი იყო და მე ხალხი შეიძლება და ძალიან დიდი ბრახმის მომი მოვიდა ესეთი სიტუაცია დამხვდა და ძალიან შესანიშნავი პიროვნება იყო ვინც მოკდა და გარდაიცვალა როგორც მე ვიცი ძალიან შესანიშნავი რაიონს უყვარდა. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობს სირიის ოპოზიცია სამხედრო დახმარებას ითხოვს ეროვნული საბჭოს ლიდერი საზღვარგარეთის ქვეყნებს მეამბოხეების შეერაღებისკენ მოუწოდებს არაბულ სახელმწიფოებს კი თავისუფალი არმიის მხარდაჭერას თხოვს. ბაშარ ასადი პოზიციებს ართმობს. სირიის სამთავრობო ძალები უკვე ერთი კვირა ალეპოს უტევენ. საბრძოლო მოქმედებებში მძიმე არტილერია და ავიაცია აჩართული. შეერაღებული დაპირისპირება დასახლებულ პუნქტებშიც მიმდინარეობს. ოფიციალური მონაცემებით სირიაში 16 თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას 19000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. რუსეთი ბაშარ ასადისთვის თავშესაფრის მიცემას არ აპირებს. ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. ლავროვის განცხადებით ისინი, ვინც საერთაშორისო საზოგადოებას ამაში არწმუნებენ, არაკეთილ სინდისიერი მიზნით მოქმედებენ. პირველმა დიპლომატმა ასადის რეჟიმთან რუსეთის მეგობრობაც უარყო. ლავროვის განცხადებით ასადს ახლო მეგობრები ევროპაში ჰყავს და არა მოსკოვში. ტაჯიკეთის ოპოზიციის ყოფილ 4 საველე მეთაურზე ძებნა გამოცხადა პროკურატურამ. მათ წინააღმდეგ საქმე აღძრა. ოთხივე ძებნილს განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენაში ედება ბრალი. საქმე ეხება ბოლო 12 წლის განმავლობაში ბანდიტიზმს, თამბაქოს კონტრაბანდას, გადასახადების დამალვას და სახელისუფლებო ორგანოებთან შეერაღებულ დაპირისპირებას. ძებნილთა შორისაა ტოლიმბეკ აიმბეკოვიც, რომელიც გასულ კვირას უშიშროების მაღალჩინოსის მკვლელობის ორგანიზებაში ეჭვმიტანილი. მკვლელობაში ეჭვმიტანილთა დასაკავებლად ტაჯიკეთის მთავრობამ მთიან რეგიონებში ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია წამოიწყო. მასშტაბური ხანძარი ციმბირში უკვე ორი თვია კრასნოიარსკის, ნოვოსიბირსკის, ირკუტსკის, ალტაისა და ტომსკის რეგიონებში ტყეში ხანძარს ვერ აქრობენ. დამწვარია 15000 ჰექტარი ფართობის ტყის მასივი. საფრთხე დასახლებულ პუნქტებს არ ემუქრება, თუმცა ქალაქები კვალმშია გახვეული. ადგილობრივი მოსახლეობა სუნთქვის პრობლემებს უჩივი ცუდი ხილვადობის გამო ტომსკის აეროპორტი დაიხურა. ცეცხლი რეკორდულმა სიცხემ გამოიწვია. ციმბირში ბოლო 150 წლის განმავლობაში ყველაზე ცხელი ზაფხულია. სტიქის ზონაში განვითარებას საგანგებო სიტუაციების მინისტრი ადგილზე გაეცნო. უკვე 70-ე დღეა, რაც ციმბირში ხანძარს უშედეგოდ ებრძვიან. ტყის მასივები იწვის კრასნოიარსკის, ნოვოსიბირსკის, ირკუტსკის, კემეროვოს, ალტაისა და ტომსკის ოლქებში. ცეცხლის ლოკალიზება უამინდობის გამო ვერ ხერხდება. მეხანძრეებს სამაშველო ბრიგადებიც ეხმარებიან. მობილიზებულია ავიაციაც. ჩვენი პროგნოზით მოსალოდნელია სიტუაციის გაუარესება იმისთვის, რომ ცეცხლის დასახლებულ პუნქტებზე გავრცელება არ მოხდეს, სამაშველო ჯგუფებს ვამატებთ. მოსახლეობას ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება, თუმცა სხვადასხვა რაიონში ადგილობრივი მცხოვრებლები კვამლის გამო სუნთქვის პრობლემებს უჩივიან. ამ მხრივ განსაკუთრებით მძიმე სიტუაციაა ტომსკში, სადაც ცუდი ხილვადობის გამო აეროპორტიც კი დაიხურა. სტიქიის ზონაში ვითარება საგანგებო სიტუაციების მინისტრი ადგილზე გაეცნო. მან ალმოდებული ტყის მასივებით ვერტფრენიდან დაათვალიერა და სტიქიასთან საბრძოლველად გეგმა შეიმუშავა.
успокоилась погода. Ам индига умжобес да ჩვენ амит саргеблов да саханзро самушаоებში მცირე ზომის ვერტფრენებით ჩავრთეთ. ძიმე ავიაცია კი ამ ინძე არ არის დამოკიდებული და დღეღამის განმავლობაში მუშაობს წეში ცეცხლის ჩასახრობად, დასახლებებისა და კრიტიკულად მნიშვნელოვანი ეკონომიკური ობიექტების დასაცავად. წეში ცეცხლი რეკორდულმა სიცხემ გამოიწვია. ციმბირში ბოლო 170 წლის განმავლობაში ყველაზე ცხელი ზაფხულია. Rumineci, prezident Traian Basescu, impeachment-ის შესახებ რეფერენდუმი ტარდება საარჩევნო უბნები დილიდან გაიხსნა. Rumineci, parlamentma Basescu-ს უფლებამოსილება შეუჭირა, რამაც Amerika და Evrokavshiris შეშფოთება გამოიწვია. Impeachment-ი მემარცხენე ცენტრისტთა კოალიციის ინიციატივა, მემარჯვენე ცენტრისტთა პარტიის წევრი Basescu ძალაუფლების ბორტად გამოყენებაში დაადანაშაულეს. მათი აზრით Basescu ხელს უშლიდა სხვადასხვა სააგენტოების მუშაობას და იგი მკაცრ ეკონომიკურ პოლიტიკას ახორციელებს. თავად Basescu აცხადებს, რომ იგი გადატრიალების მსხვერპლია მისი პარტია მოსახლეობას რეფერენდუმის ბოიკოტირებისკენ მოუწოდებს. Mitromni vizitit Israel și imqopeba Amerikis Sheertebuli Shtatebis prezidentobis kandidati shekhvedras Israelis prezident Shimon Peresa da premier Benjamin Netanyahu-san gamartavs. Romni Palestinis premierisat shekhvteba, romni piroba dado rom archemebshi gamarjobis shemtkhovashi mas Israeltan upro mchidro kavshiri ekneba. Romnis Israelshi viziti Ebreelta tsminda dghesasaus emtkhoba. Vladimir Putin ma Sochi sazapkhulo rezidentsiashi Japoniis sagareo sakmeta ministri miigo. Mkharebma dziritadat savaçro ekonomikuri urtiertobebis gaghrmavebaze isaubres. Tokiodan stumarma Rusetis prezidents Akitas prefekturis gubernatorisgan sachukrat Akita Inus Lekvicha uqvana. Japonelma Magalchinosanma am formit Rusets 2011 tsilis stikiuri ubedurebis dros gatseuli daghmarebistvis madloba gadaukhada. Уже вне рамок официального вашего визита. Ткვენი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებს გარეთ მსურს მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და აკიტას პრეფექტურის გუბერნატორს ასეთი ლამაზი საჩუქრისთვის. ლეკვი უკვე მოსკოვშია, როგორც მითხრეს, გუბერნატორს კატები უფრო უყვარს. ხოვთ გადასცეთ, რომ საპასუხოდ დიდ ციმბირულ კატას გაუგზავნი. Ugandashi sasikvilo virus Ebolas ukve 14 adamiani emsxorpla jandatsvis saministro mas utsnauri virusi uzoda. Virusi dainfizirebis 20-amde shemtkhova dafiksirda virustan sabzobvelat mobilizebulia jandatsvis msofli organizatsia da daavadebis kontrolis sentrebi. Ebola infektsiuri daavadeba ekmebi mosakhlebas mouzodeben dainfizirebulebtan kontakts moeridon. დღეს არდგენი 2012 სრულდება ღონისძიების ფარგლებში ქართული საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია შავფაროსნები ძველ ქართულ ქალაქურ კრივს და ტრადიციულ ლელობურს გამართავენ. საღამოს კონცერტზე კი ანსამბლი ლაშარი საგალობელი, ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი ლელა თათარაიძე და კვარტეტი კესანე იქნება წარმოდგენილი ფესტივალს. 22 საათზე ფრანგული ჯგუფი შპედ ჩარავანი დახურავს. ფესტივალი არდგენი უკვე 19 წელია ტარდება. არდგენი 2012 სამივლის კახეთში დაიწყო და რეგიონული ტურის ტური საქართველოს რამდენიმე ქალაქში ზუგდიდში, წყალდუბოში, ჩოხატაურსა და ფოთში ჩატარდა. 21 ივლისიდან არდგენმა თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში გადმოინაცვლა. ფესტივალ არდგენის მეცხრე სეზონის ბოლო დღეა ახლა უკვე და შეგვიძლია პატარა დასკვნა გავაკეთოთ, რადგან ფორმატი შევცვალეთ ზოგიერთ მიმართულებაში და რაც თავარია, ყველაზე მეტი უცხოური შემსრულებელი ჯგუფი ჩამოვიდა, ანუ 9-10 ქვეყნიდან იყო შემსრულებელი. დღესაც გვეყოლება სტუმარი ალჟირიდან და ალჟირულ ფრანგული ჯგუფის სპიდ ქარავანი. რაც შეეხება გასულ დღეებს, მე მინდა ვთქვა, რომ მასშტაბების გაზრდასთან ერთად ხარისხმაც იმატა გაცილებით. დღეს ძალიან ბევრ ხალხს ველოდებით, რადგან ამ 9 წლიანმა პრაქტიკამ გუჩვენა, რომ დახურვის დღეებში გაცილებით ძალიან ბევრი ხალხი მოდის, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ თითოეულ დღეს ხალხი არ გვაკლდა. Am drăstuit sulesi cu oahles informații, zustat sam saadze da obrundebit, tarcit, ce în sarxe.